ციგნი დიასახლისებისთვის ყოველთვის კარგი საჩუქარია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამ ციგნზე ნამდვილი პროფესიონალები მუშაობენ. ყოველთვის კარგად ნაცნობი. მანუ ფაუნდის ბარანდა ქართული კერძების რეცეპტების ახალ ციგს გვთავაზობს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით, იმიტომ რომ უბრალოდ მეგვჩნდათ, რომ ქართულ საზოგადოებას ძალიან უყვარხართ, მაგრამ ძალიან აფასებს თქვენს კულინარიულ ნიჭს. გამოცდილებას და რაც თავარია, მე მინდა ქალების სახელით გადაგიხადოთ მადლობა. იცით რატომ? დარწმუნებული ვარ, ისე როგორც ჩემს ოჯახში, ჩემი ოჯახის თავარი დიასახლისი დაიწუწუნებს ხოლმე, ალბათ ყველა ქართულ ოჯახში მართლა თავსატეხი და საფიქრალია, რა გავაკეთო დღეს სადილად. ამიტომ ყოველთვის ასეთი შემოთავაზებები თან ძალიან ხელმისაწვდომი ინგრედიენტებით ძალიან სასიამოვნო, მადლობა ქალების სახელით. ეს თელემადლობა ვერ მოუწყვიტე ამ ციკს. ეს ზის ჩუმაც. არა, როგორ შეიძლება რეკლამა ქუდით ნინო ზის. არა, მე რომ ვერ მოუწყვიტე, შენ თვითონ წარამარა შლი ამ იმაზე, რა ქვია, ჩლიქების და ხაშვის წვნიანზე, ხაშზე, მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი ხაში. შიგნით შეამჩნევთ პამიდორს. რა არის ეს? ეს არის, ასე ვთქვათ, გარკვეული სახეობა, არსებობს ესეთი ესპანური კერძი, რომელსაც ქვია კაიოს, მზადდება ფაშვით. და ჩლიქებით, უღოთ ჩლიქებით ზვის გარეშე თავისთავად ხარია. იქ ფიგურირებს პომიდორიც, ნიორიც, ბახარიც, ანუ დუშისტის რო ეძახით, ასე ვთქვათ. და ასე შემდეგ. და ნუ ძალიან ვეცადე, რომ ასე ვთქვათ, ქართული ელფერი მიმეცა ამ კერძისთვის ოდნავ ქინძის დამატებით. ან ნაზავია ხო სხვადასხვა სამზარეულოს ქართულის? კი ბატონო, საერთოდ ამ ციკში მეკითხარით კიდევაც გარკვეულწილად თავხედობას ჰქონდა ადგილი ჩემ ხრიდან და ამას ასე ვთქვათ. გათავდობალია? არა, ნუ ეგრეა და რა ვქნა. ნამდვილად თავხედობა იყო. ვეცადე რომ აქ ძალიან ბევრი კერძი არის შემოსული, ასე ვთქვათ. ხელუხლებელი რეცეპტორი. აი ეს რა არის? რა მაგარია? ნუ ეს არის სოკოს. ეს იქნება შევცალოთ კადრი. ეს არის პური, ხო? ეს არის სოკოს პური, სოკოს სუპი, რომელიც არის მოთავსებული შავი, ხო, ჭავის პურია, გულ გამოღებული და გამომცხარი, იმისთვის რომ სიმკრივე ქონო და ნუ ეს არის ესე თავისუფალი თემა, ესე ვთქვათ, ეს რა. არ არის აუცილებელი, ანუ იმიტომ რომ თუ გაქვთ იმის თავი რომ კიდე რაღაცა სერვირებაზე და როგორ ქვია მიზამპლასი ქვია, კი ბატონო, ფრანგულად. ვიფიქროთ ქართულ დიასახლისებო, ძალიან ორიგინალური შემოთავაზება, მე მგონი თქვენ მეუღლე, თქვენ მეუღლისთვის მართლა ძალიან კარგი კულინარიული სიურპრიზი გამოვა. ნიგზიანი ბადრიჯანი ძალიან ხშირად კეთდება, მით უფრო ეხლა სამარხო სეზონია, სამარხო მარხვის პერიოდია უკაცრავად. მაგრამ ტრადიციულად ეს არის ან ეხლა უკვე რულეტების სახითაც ჩნდება. ან უბრალოდ 2-3 გრძივ ნაჭერს ცალ-ცალკე წვავთ და გადავკეცავთ ხოლმე, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო ფორმა, ამას როგორ უბრალოდ სერავთ და ისე წვავთ? არა, ეს იჭერება. ჯერ ეს ერთი მინდა უთხრა ჩემ მაყურებელს, რომ ასე ვთქვათ, ბევრი რეცეპტი იდეა იქნა მოწოდებული ჩემი კოლეგას მეგობრის მიერ, ეს ამ ციგნის ერთ-ერთი სულის ჩამ კლასიკური რეცეპტურით მომზადებული, რასაც ჩვენ ვეძახით ნიგზის, ასე ვთქვათ, ჩიქთავსი ამ ფარში. მანუელ, რამდენად არის გათვალისწინებული ამ ციგნში ქართველი მომნება? გასაგებია, რომ ხაში თუ აქვს ნიორი, უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა იქ, კიდევ რამე აქვს თუ არა. ქართველკას დილით აუცილებლად ესიამოვნება, მაგრამ თუ ეს იქნება წითელ ფერში გადაწყვეტილი, კიდევ უფრო აპეტიტური იქნება ალბათ, ხო? რა სითვალისწინებთ ესე დროს? რით შეუძლია იამაყოს ქართველმა ქალმა თუ გააკეთებს კერც თქვენი ციგნიდან? Ну, პირველ რიგში მე ყველანაირად ვეცადე, რომ დამეტოვებინა არჩევანი, ასე ვთქვათ, ამ ციგნის ამ კითხველისთვის და დიასახლებისთვის და არამხოლოდ დიასახლებისთვის, რომელიც მომამზადებენ კერძებს აი ამ რეცეპტების მიხედვით, გვაქვს ორი ვარიანტი, კლასიკური ხაში, ასე ვთქვათ, და გვაქვს ქართულ-ესპანური ხაში, შეიძლება ესე ვთქვა. და აქ რამოდენიმე კერძია წარმოდგენილი ამ ციკში, მაგალითად არის ქათამი მომზადებული კერძზე, რომელსაც ეს კერძი მზადდება ნაირსახეობა ამ კერძის პირინეებში, ეს არის ბასკურ პირინეებში, ანუ ფრანგულ და ესპანურ მხარეს. და კერს ქვია პულე ბასკეს ფრანგულად, ანუ ქათან ბასკურად. არა, ეს არის მთვრალი მწყერი. არა, ეს რაღაცა სხვებით და ჩვენ ერთობით სხვა რამეზე მოგვივიდა.
ნახეთ ეს რა არის. თრალი მწერი. ჯერ რა სილამაზეა, რა სიწითლეა და როგორ ორიგინალურად არის გადაწყვეტილი. ერთ შემთხვევაში რაღაცა ჩაბუდებულია წითელ ბულგარულში, ხوار მომეტებ ამ ზმნაში და მეორე შემთხვევაში განფენილია. ოთარქირია დამემართ, ნახე ეს სხვა რო. არა. ან ყველას ამ თრალი წერი რომ წავიკითხე, მე ზანინოსაც გვეგონა რომ ღვინოში იყო. იქ თუმცა წავიკითხე ტრესებში არის კონიაკი. კი ბატონო. და რა ცოტა ისეთი ახლა განსხვავებული ხო? განსხვავებული, იმიტომ რომ ეს არის შემწვარი, ეს მწერი და ტაფასე შეიძლება შეწვა თქვა დუმასში ეს. ასე თქვა არჩევანს უყოვს უტოებ და ნუ ტაფის შემთხვევაში ხდება ფლამბირება, ანუ ცეცხლის წაკიდება. ამ წერეს ნუ ფლამბირებას თავის შედეგი აქვს, არა მხოლოდ გემოვნური, არამედ ტექნოლოგიურიც, გარკვეული დატვირთვა. ამდენად ნუ თრალი წერე. გინდა ღვინით დამთავხარ, გინდა კონიაკი. საერთოდ შემთხვევაში კონიაკი ჯობია. საერთოდ შეიმჩნევა ძალიან ბევრ კერში ღვინო, რატომ? იმიტომ რომ საქართველოს არის პირველი ღვინის ქვეყანა, ეს პირველი, მეორე ისეთ რატო გეკითხებით ამას? მე მგონია რომ ძალიან ისეთი კარგი გურმანი ვარ და ნუ მეტნაკლებად კარგი კულინარია. შემიძლია დაუდასტო რომ არა არა ხა მართლა ძალიან ყოველგვერდზე მეტი ამბიციების გარეშე ვამბობ ამას, მაგრამ ძალიან მიყვარს ამ საქმის კეთება სამზარეულოში. მაგრამ ღვინით მომზადებული ქართული კერძებიდან, აი რა ვიცი, სულ მახსენდება 2-3 სტანდარტი. თქვენ კი თითქმის მთელი წიგნი გავსებული გაქვთ განსაკუთრებით ხორცის კერძები, რაღაცა ღვინის არომატი, თევზის, ნუ თავი თევზის ხო ხორცის, ასე ხო ხორცის. თევზის ბოღლამარი. ღვინით საკმაოდ საინტერესო. მოამზადეთ და შეიძლება ამაში დარწმუნდეთ. და ეს ნახევრად მოხარშული და შემწვარი გოჭი დილიდან ეს არანაირი ჩვენ არის სამაგრელოში ამას ამზადებენ ორი ტექნოლოგიით, ასე ვთქვათ, ნახევარგორზე იყენებენ ცომს და იქ ასე ვთქვათ ითვეთქება, იხარშება, ან ხშირ შემთხვევაში იყენებენ სველტილოს. ანუ ეს ტექნოლოგიაც არსებობს და ნუ დიდი არაფერი, მაგრამ კაია, იმიტომ რომ ნახევარი მოხარშული, ნახევარი შემწვარი და ფულია. ძირთად კერძებში ძალიან ბევრი კერძი აქვს, აი ნაზავი ხო სხვადასხვა სამზარეულოში როგორც თუ არის, აი როგორც თქვათ, აი ნახევრად მოხარშული და შემწვარ გოჩზე. აი ესეთი რეცეპტი რომელიც არ შეგიცვლიათ საერთოდ. კი, თავისთავად ხარია, არის ესეთი რეცეპტები, ეს არის თქვათ იმერული ხაჭაპური, რომელიც შეცვლა არის აბსოლუტური მკრეხელობა, ესე მიმაჩნია. თუმცა არის რეცეპტები, სადაც რაღაც გარკვეული სიახლე შეტანილია, როგორც ვთქვა, აჩმის შემთხვევაში. ეს არის პრინციპში კლასიკური აჩმა, უფრო იქ ყველთან ერთად ვიყენებთ ისპანახს. ლაზანია. ანუ ფენაფენი, დიახ. და რა ვიცი, მე მგონი, ხო, ლაზანიას ერთად. ხო, რა ვიცი, რა ვიცი, ახლა თელავში და გურჯაანში როგორ აღიქვამენ ღორის ხორცს შემწვარს სახეჩი ატმით, არ ვიცი, მაგრამ მე მგონი დედაქალაქში ამას ძალიან კარგად გაუბედავენ ქმრებს ქალები. ხო, ესე კახეთში მყავს უამრავი მეგობარი, მათ შორის მზარეულები. და იმედია, ასე ვთქვათ, თელავში ან კახეთის სხვა კუთხეში რო ჩავო, არ ჩამქოლავენ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ყველანაირად ვეცადე რომ ასე ვთქვათ კახური ელემენტები შემეტანა ამაში. ეს არის რა, ეს არის ღორის ხორცი, კარგი დაკოდილი მამალი კახური ღორი, თავისთავად ცხადია, ეს ერთი. და მეორე, ეს არის გაზაფხულზე ვენახის სახეჭი ატამი, ყველაზე გემრიელი და რაღაც ასე ვთქვათ ნაზავი გავაკეთე ამ ორი თითქოს და შეუსაბამი პროდუქტის და რა გამოვიდა ეს უკვე თქვენთვის. ღორის ხორცი ქლიავით ვაშლით მოგვისინჯავს, მე მგონი დროა ეხლა სახეჭი ატმითაც მიერთვათ. მოგონდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ალბათ აღდგომის შემდეგ არის უმჯობესი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე თუნებას დამთავრდ ორი ოდეს იყვით, მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ხალხს, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობდა ამ წიგზე. გამომცემლობა დიას და გია ჩიქვანაიას, მის ხელმძღვანელს და ჩემ მეგობარს. მე მგონი საკმაოდ გაბედული ნაბიჯი იყო, მინდა ვთქვა. და ყველა იმ ადამიანს, რომელიც წიგში არის, ასე ვთქვათ, ნახსენები, ასე რომ თქვენ გეკნებათ საშუალებათ ისინი გაიცნოთ და მინდა გითხრათ, რომ ამ წიგნის პრეზენტაცია შედგება კვირას 2 საათზე გეპატრიჟებით. ძალიან დიდი მადლობა. რესტორან ვერასტეიქაუსში, ასე რომ. მაყურებელს კი ვეტყვი, რომ ამ წიგნის გადაფურცვა სულ რამდენიმე წუთში ძალიან ძნელია იმისთვის, რომ აღიქვათ. რამდენად საინტერესო კერძებია შიგნით, მაგრამ იცოდეთ, რომ აქ ქართული ღვინო დომინირებს, ქართული თხილით ლობიო
გასინჯეთ, იმიტომ რომ გვარწმუნებს ჩვენთვის ავტორიტეტული მზარეული, რომ ეს ყველაფერი ძალიან გემრიელია. უკვე ამ წიგნთან ერთად, ჩვენ გემშვიდობები წარმატებული.